ზესტაფონის ბიუჯეტი 2025 დამტკიცებულია. ახალი წლიდან მომდევნო 12 თვის განმავლობაში მუნიციპალიტეტის ხელისუფლებას სამოქმედო გეგმის მიხედვით ასათვისებელი ექნება 35 მილიონ 892,000 ლარი, რაც 2024 წლის დამტკიცებულ მაჩვენებელზე თითქმის 5 მილიონი ლარით მეტია, ანუ ზრდა 16% შეადგენს. მთავარი პრიორიტეტები, როგორც ადგილობრივ თვითმმართველობაში გვეუბნებიან, სოციალური და ინფრასტრუქტურული მიმართულებებია. მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე განმეორებით წარმოდგენილი 2025 წლის ბიუჯეტის მოცულობა პირვანდელ წარდგენილ ბიუჯეტთან მიმართებაში გაზრდილია 1,622,000 ლარი. ფინანსთა სამინისტროდან გადმოცემული პარამეტრების შესაბამისად არსებული რესურსი გადანაწილებულია როგორც საკრებულოს მიერ გამოთქმული შენიშვნების წარმოდგენილ წინადადებებზე, ასევე სხვა პრიორიტეტულ მიმართულებებზე. საკრებულოს წინადადებები ძირითადად შეეხებოდა მოსახლეობის სოციალურ მხარდაჭერას, კერძოდ გაიზარდა ოჯახებისა და ბავშვების სოციალური დახმარების პროგრამა, კერძოდ ახალშობილები, მესამე და მეოთხე და მეტი ახალშობილის ოჯახზე დახმარება გაიცემა 500 ლარის ოდენობით. ასევე დამატებული იქნა პროგრამა შეზღუდული შესაძლებლობების უსინათლოების დახმარებას დაემატა ღონისძიება ბავშვობიდან მხედველობით ზომიერად გამოხატული ოჯახების დახმარება და გაითვალა 40 ლარის ოდენობით თვეში. ბიუჯეტის მოცულობამ შეადგინა 35,892,000 ლარი, რაც პარამეტრები შემოსავლის კუთხით მოზიდული იქნება ქონების გადასახადში 5,200,000 ლარი, დამატებით ღირებულების გადასახადში 27,253,000 ლარი. გრანტის სახით მოზიდული იქნება 299,900 ლარი. არასაგადასახადო შემოსავლების კუთხით 3,099,000 ლარი, არაფინანსიური აქტივების კლებით მიღებული შემოსავალი 50,000 ლარი. ბიუჯეტის მოცულობა გადასახდელების მიხედვით გაწერილია 7 პრიორიტეტში, კერძოდ ინფრასტრუქტურას მოხმარდება 12,114,000 ლარი. დასუფთავება გარემოს დაცვას 3,59,300 ლარი. განათლებაზე დაიხარჯება 6,53,300 ლარი, კულტურის კუთხით 4,553,000 ლარი, ჯანდაცვაზე 269,900 ლარი, სოციალური კუთხით მიმართულია 3,440,000 ლარი, ეკონომიკის განვითარებაზე 15,300 ლარი, საერთო დანიშნულება მართლობას მოხმარდება 6,386,000 ლარი. 24 წლის დამტკიცებულ ბიუჯეტთან მიმართებაში 25 წლის ბიუჯეტი გაზრდილია 4,79,900 ლარი, ანუ 16% ზრდის მატებით. გაზრდილ საბიუჯეტო პარამეტრებს მმართველი გუნდის სრული მხარდაჭერა ჰქონდა. ჩატარდა საკრებულოს ხდომა, სადაც ასე თქვა წარმოდგენილი იყო ჩვენი რაიონის მთავარი ასე თქვა დოკუმენტი, ბიუჯეტი, სადაც ხმათა უმრავლესობით მოხდა დაჭერა, ასე ვთქვათ დაუჭირეთ მხარი უმრავლესობამ, ვფიქრობ ძალიან ასე ვთქვათ კარგი პროექტების განხორციელების საშუალებას მოგცემს აღნიშნული ბიუჯეტი, რაც გათვალისწინებული არის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, სოციალური პროექტები, კულტურა, სპორტი, ახალგაზრდული მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ძალიან ასე ვთქვათ ნაყოფიერი და პროდუქტიული წელი იქნება 2025 წელი თითოეული ჩვენი თანამოქალაქისთვის და ვფიქრობ, რომ ის გამოწვევებიდან გამომდინარე, რაც არის ჩვენ ქვეყანაში, სტაბილობა და მშვიდობა უპირველესად არის იმის გარანტია, რომ ბიუჯეტი ხარჯვითი ნაწილი იქნება პროდუქტიულად და რაციონალურად ჩვენი რაიონის და ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. ძალიან კარგად არის პრიორიტეტები განსაზღვრული და აქედან გამომდინარე არავითარი უფლება არ მქონდა, მხარი არ დამეჭირა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ბიუჯეტია, კარგი შედგენილი დაახლოებით თვეების განმავლობაში მუშაობდით მის შედგენაზე, ჩართული იყო მთელი საკრებულოს წევრები ამაში
მომზადებაში ჩვენ ერთხელ ჩავაბრუნეთ ეს ბიუჯეტი მერიაში რაღაც ცვლილებების გამო, შემდეგ ისევ ამოვიდა და რაღაც ერთწლოვნება იყო ბიუჯეტის მიმართებაში, ხერხემალ დაუჭირეთ მხარი ყველამ. შან ბიუჯეტი იყო 29 მილიონი დაახლოებით, წელს არის 35 მილიონამდე, რაც საშუალებას გვაძლევს იმისათვის, რომ უფრო მეტი ინფრასტრუქტურული პროექტები განვახორციელოთ და მეტი სოციალურ პროგრამებში ჩავდოთ ეს თანხები. ასევე ველოდებით წლის ბოლოს RGF-ის თანხებს ცენტრალური ბიუჯეტიდან და რომელიც სადღაც ალბათ 54 მილიონამდე გაიზრდება. ეს ნიშნავს იმას, რომ ზესტაფონის რაიონი ერთ-ერთ სანიმუშო რაიონად უნდა იქცეს მომავალ წლისთვის. პროექტის წინააღმდეგ წავიდა საკრებულოს ოპოზიციური ფრაქცია. ჩატარდა საკრებულოს ხდომა, მიღებული იქნა ბიუჯეტი, ჩვენ ძირითადად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციამ არ დაუჭირეთ მხარი, იმიტომ რომ ამ ბიუჯეტში არ იყო გათვალისწინებული ის ძირითადი რაც ხალხს აწუხებს და აქედან გამომდინარე ჩვენ არ დაგვიჭერია ბიუჯეტისთვის მხარი.